ვარ გიგი მებაღიშვილი 6 წლის და ვატარებ 4 წლიდან. მამამ შემომთავაზე. ამიტომ რომ გავხდე ფორმულა 1-ის პილოტი, ოღონ როცა გავხდე. ხანდახან შეიძლება, რომ მეტად არა. ამიტომ როცა აგებ უშობებს, სწავლობ და მოგები თუ არაფერს ვასწავლებ. რო შარაკლარი მიყვარს და ხანძონი არა. საისამოს და შარაკას არ გავბედო. უნდა ისრომო და ბევრი ვარჯიშო. ინგლისში პირველ ეტაპზე მეოთხეზე გავედი, მესამეზე ვიყავი მან დამამტვრეს და მეხუთეზე დავაფინიშე, მაგრამ მეთი დააჯარიმეს. მე რა კიდე მეექვსეზე გავედი და იმიტომ რომ დავტრიალდი, არასდროს არ ვიმართლებს იქ. დავტრიალდი, მე რა კიდე დავტრიალდი, მეექვსეზე გავედი და კიდე მეექვსეზე გავედი მე. გახდი ჩემი პანტერი, სოფლიო ჩემპიონი გახდი.